მთელი ქალთა უფლებათა დაცვის ნარატივი საფრთხის ქვეშ დგება, რადგან კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, გვჭირდება თუ არა თანასწორობა. საქართველოში გენდერული როლებისადმი დამოკიდებულება მნიშვნელოვნად იცვლება და გენდერული სტერეოტიპების ნაწილი კიდევ უფრო მყარდება. გაეროს განვითარების პროგრამისა და გაეროს განვითარების ფონდის მიერ გამოქვეყნებული კვლევის მიხედვით, ახლა საქართველოს მოსახლეობის აღქმები და დამოკიდებულებები გენდერული თანასწორობის მიმართ 2013 და 2019 წლებთან შედარებით უფრო კომპლექსურია. კვლევის თანახმად, ახლა უფრო პოპულარულია აზრი, რომ ოჯახის შესანარჩუნებლად ქალმა ძალადობა უნდა მოითმინოს. ამასთან, მამაკაცების თითქმის ნახევარი მიიჩნევს, რომ ძალადობა ქმარსა და ცოლს შორის პირადი საკითხია და რომ ამაში სხვები არ უნდა ჩაერიონ. მამაკაცების 20%-საც სჯერა, რომ არსებობს სიტუაციები, როდესაც ქალი ცემას იმსახურებს. საზოგადოებრივი განწყობების ცვლილებასა და დისკრიმინაციული მიდგომების გაძლიერებას ქალთა უფლებადამცველები რამდენიმე ფაქტორს, მათ შორის უპირველესად კი ხელისუფლების ქმედებებს უკავშირებენ. დღეს, როდესაც გენდერი უკვე ამოღებული იქნა ყველა კანონიდან. დღეს, როდესაც სახელმწიფოსთვის გენდერული ნიშნით ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა აღარ არის პრიორიტეტი. დღეს, როდესაც არც ერთი სახელმწიფო უწყება არ აკეთებს არაფერს, არ საუბრობს რას აკეთებს, არ საუბრობს რა ღონისძიებებს მიმართავს ამ ყველაფრის მიმართ, გაუქმდა გენდერული კვოტირება, გაუქმდა გენდერის საბჭოები. ეს ყველაფერი პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ ეს საკითხი მნიშვნელოვანი აღარ არის. როცა მნიშვნელოვანი აღარ არის, ეს ნიშნავს, რომ უკვე პირიქით მოხდება, უკუსვა წამოვა და გამწვავდება, დამძიმდება მდგომარეობა. გასულ წელს, თუნდაც საკანონმდებლო ორგანოში, როგორი სიძულვილით აღსავსე წინადადებების და ქმედებების მსხვერპლნი გახდნენ პოლიტიკოსი ქალები. ქალები, რომლებზეც წარმოდგენა გვაქვს, რომ ისინი თავს იცავენ, არიან სხვების ხმების გამაჟღერებლები და ამას, როდესაც საზოგადოება პირდაპირ ეთერში უყურებს, რომ ერთმა დეპუტატმა კაცმა შეიძლება მეორე დეპუტატ ქალს სიტყვიერი ან ფიზიკური შეურაცხყოფა მიეყენოს, ეს რა თქმა უნდა ავტომატურად აისახება სოციალურ ყველა შრეზე და ეს აუარესებს სხვა უფრო მოწყვლადი კატეგორიის წარმომადგენელი ქალების უფლებრივ მდგომარეობას, იმიტომ რომ მე თუ ვუყურებ, რომ ძლიერი ქალი, რეალიზებული ქალი საჯარო ველში ვერ იცავს თავს, არ არსებობს თავდაცვის მექანიზმები, თუნდაც კონკრეტულ მაგალითზე ვამბობ, საპარლამენტო მექანიზმები, როგორ იარსებებს ყოფით ცხოვრებაში ამ სტერეოტიპებისგან თავდაცვის მექანიზმი.